ფხენიაში სამხრეთ და ჩრდილოეთ კორეების ლიდერების მესამე სამიტი დაიწყო. მუნ ჯეინი ჩრდილოეთ კორეის დედაქალაქში მეუღლესთან ერთად ჩავიდა. კიმ ჩენ ინი მათ აეროპორტში დასთან ერთად დახვდა. მოლაპარაკებების პირველი ეტაპი საღამოს 6 საათამდე გაგრძელდება. მთავარი თემა კი კორეის ნახევარკუნძულის დენუკლეარიზაციის საკითხი იქნება. ამასთან მუნ ჯეინის ადმინისტრაციის მიერ გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით, ამერიკის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა სამხრეთ კორეის პრეზიდენტს მასსა და კიმს შორის შუამავლის როლის შესრულებას თხოვა. კერძოდ მუნის ამოცანა დაადგინოს რამდენად სერიოზულად ეკიდება მისი მეზობელი ბირთულ იარაღზე უარის თქმის საკითხს. როგორც როიტერსი წერს, ვაშინგტონს ფხენიანისგან დენუკლეარიზაციის მხრივ კონკრეტული ნაბიჯების ნახვა სურს. ხოლო ამის შემდეგ დაიწყებენ თეთრ სახლში 1950-53 წლის კორეული ომის ოფიციალური დასრულების პროცესზე მუშაობას. სამიტი ხვალდასრულდება.